აი ესე გამოიყურება თვითფასებო. გემოზე არ ვიცი ჯერჯერობით კრემთან ერთად როგორი იქნება, თორე ისე კი ვიცი. გავსინჯე. მოკლედ, კრემი აქვს ერთი მოხარშული მალაკო. ესეთი. 250 გრამი караქი აქვს და შაქრის პუდრა გავუკეთე караქში ცოტა. სადღაც 2 სუფრის კოვზი იქნებოდა. ეს ვალიში არ დატოვა, დედი. ხო. ეხა, გავაკეთო უნდა მინანქარი. მოკლედ, აქ გავაკეთე ძვირფასებო მინანქარი. სემოთ მოსასხმელად. ბავშვები ხმაურობდნენ და ამიტომაც ავაჩქარე ეგვიდეოდა. ვახმოვანე. დედი ერთი წამით ხო. თან იმას გეუბნებოდით, ესეთი კაი მინანქარი მართლა არ გამომსვლი, ესეთი კარგი მინანქარი. რა ვიცი, არც დოზებიც არ მახსოვს. ხო იცი, თვალი ზომით დავყრი ყველაფერს და გამოდის. კოდეს მოსწონს სემოთ მოსხმული თუ ამინანქარი. ამიტომაც უხარო და რონახა, ისევ იგივე საკეთებო დედიკო. ბოლოს ეგრე მოვიფიქრე, რომ მთლიანად დამესხა ზემოთ მინანქარი. არ ვიცი რატომ მომინდა, მაგრამ გავაკეთე, ცუდიც არ იყო, ძალამაზიც გამოვიდა. მამიკო მიცის და მე არ ვიცი. მოკლედ არ იყო. ცუდი რეცეპტი, ძალიან კარგი რეცეპტია, ძვირფასებო, მე ძალიან მომეწონა. სცადეთ, ძვირიც არაფერი არ დაგიჭდებათ, ძალიან იაფი და სწრაფი ნამცხვარი გამოვიდა ტორტი რა, მოკლედ. ძალიან მომეწონა. ცოტა კრემიც დაუვიე. ე ბიჭო. მამი, დედი, ბაბი, ჩეკეი. ბილია. გოდა, აბა. მია. აი. ადამ შეჭამა. მოგწონთ? ცოტა მეტი კრემიც. კაი იქნებოდა. ახეთ. ეგრე გამოიყურება. ცოტა მეტი კრემი მოუხდებოდა კიდე. სველია ხალხო შიგნით, დავნა მე მე ცოტა. რა გამოვიყენე ვერ გეტყვით. მოკლედ. ეხა გავსინჯოთ ეს. ახან დავაჭრევინ ეს ბავშვებმა. მე კი გავსინჯე და ვიცი, მაგრამ მინდა რომ თქვენთან ერთადაც გავასინჯე. ჯერ არ წავა ქცევეთი წამე. ნაი. აი ესე გამოიყურება. და ხალხო არ გეტყვით მეთქი კიფში, მაგრამ უნდა გითხრათ. რითი დავნა მე? მე მიყვარს სველი. მე კი მიყვარს სველი, მაგრამ მუხიტოს არ უყვარს ძალიან სველი და ამიტომ ოდნავ დავასველე. და გამოვიყენე ძვირფასებო ამისთვის ფანტა. არ მქონდა სხვა არაფერი. ყავით ვერ დავნამავდი ვერანაირად. ანუ ჯერ კიდე არაა კრემი შესული. აი როდის მოვჭი, 2 საათი იქნება, მაგრამ არა ხალხო, ხვალ იქნება უკეთესი. როგორც ეგეთი აქ სირბილე ამას. გემოც ძალიან მაგარი აქ მართლა. აი მე არ მეგონა რომ
ესე ძალიან ძალიან მომეწონება და კიდე ძალიან კაია. Sabes muito. Sabe, Magalha? Poxa, você está muito sonado. Aí, esse na Jerry Darcha, Sami na Jerry, mas vai ser James. Not. Not for Gaia. Not for Zangaia. Is it me then? Can't be ruled at Camomita? Login there. Rally there. Unda movidez goteatze. Karatese gauši. Amindu da mičava mara mainz. Onda meče ne bina. Როგორი გამოდი? ესე გვერდა და ვერ დაამთავრე ვიდეოს ეს ფასები. მომეცი და ბიჭო, მომეცი რა გჭირს? აი ნახეთ, როგორი ძველი და. ეხა ამთავრებენ და მაგიტომ არ გამოუცვალე. ს დ ა აბა არა ხო ეხა გააკეთე დაიცა შენ არის იმ ნომერი პირველის რაც ნომერი პირველი დედიკა ჰა გოგო გამოდი გოგო წადი მამიკოსთან წადი წადი მამიკოსთან. მოგეც სპაგეტი გავაკეთე. ეს დაუდე ქვემოთ. ეს დაუდე ქვემოთ არ გააფუჭ. მერთავაშენს. მუხანი დავალებას ვაწერიოთ მეთქი ბიჭო მიხედე ხა მამა. მოდი მამა. აი აქ. ხო დედიკო, უყურე ხა დაიცა. ანას ქონდა 20 ლარი. 15 ლარად იყიდა პენალი. რამდენი დაუწერო ამასოები? რამდენი ლარი დაუბრუნეს ანას? აქ რა ხდება ის მითხარი, არ დაწერო ამოცანა კაცო, ამოცანა უნდა ჩავწეროთ. დაიცადა მეორე ტელეფონი ჩემი მომიტანე აბა გეგა. ადასავს. მომიტანე. ადასავს. კაცო მომიტანე გოგოებს უნდა მიც. მოკლედ ერთ წანაყინებას გაჩერებ და წავალ და გოდეს მიხედა. ეს ამის გარეშე აქ ვერი ცხოვრებ ადამიანი. ფაიცით რა. ჭუჭლის საწმენდი. მინის საწმენდი. ეს რა ვიცი, მუხანის ნივთებია რაღაცა. ეს ორი. აქ ადას ისინი დევს. ამალები, მაზები. ამალები. კრემია, დედიკო, მაზი. მოკლედ. გასარეცხი მაქვს ქვეყნის. აი. ნაკიდობები დიდი არაფერი, მაგრამ ქვილი. რაც უფრო ბავშვებს სჭირდება და სარეცხის გარეშე რა შეგვიძლია იქ, ეს არის. ეს მუხლანის საღეჭი, ყელი მტკივაო. ეს სალფეთი. სამი სალი. 40 14 ლარად და რაფას დაკლე. აჰ, იმიანად ბიჭო.
სამი პაჭკა. აქ ხახი მიდევს ცოტა. ტუალეტის თაღი არის 8 წალი და სანეცხის ქნილი არ მქონდა დღეს. კიდე ორი განეცხა მიდევს იქ თეთრეული ცალკე და ტანსაცმელი ცალკე. ვერ გავეცე არ მქონდა, ანუ რამოდენიმე გავეცე. სამჯერ ჩავხე. ვიცი დედა, სამჯერ ჩავხე და მეტი ვერ არ მქონდა სანეცხი. ეს სემანასი მძაფრისონია და მე მიყვარს მძაფრისონი და ეს კიდე 1 სილის 3 კილოგრამიანია მგონი, ხო? აი ესეთი 3 კილოგრამიანი. დედიკო, აბა რამდენი უჭირავს? და იქ ხაღავდები მეტი არაფერი. ამ ყველაფერს ეხა მე წავიღებ ვერსად. აქ ეყაროს. გადავწეშო. ახა ამას უნდა ვეჯდე. იმ გასალეცებს ისე უნდა ვუყურო სპაგეტი გავაკეთე ბლომანდის დიდი ქვაბი. გვიყიდე ის ისე და არ არის. არ დაჩამარჩა. გამცხვასაც უყურეთ, ხედავთ რაც არის. მეც ჭამე და ბავშვებმაც და მუხამაც და ამიტომ ხმერთო. სპაგეტი შეჭამე, ისიც გადავსუქდი მართლა უკვე. ხო და აი, აცი არ ვიცი რას ვისან ზაფხული მოვიდა. ხალხი ხდება მე კიდე სუქდები. მოკლედეს. ეს იყო და ეს ნამდვილად. დედიკო, ეს ყველა დავწერე. არა დედა, აგე ფამყურე მომჩები. ძალიან მაგარია. მართლა. აი. ძალიან ძალიან გემრიელიც არის, რა თქმა უნდა. ამიტომ რაღაც ვიდეო კი დავიწყებით ამ გავსინჯეთ და ნახოთ რა რაღაცებს გავაერთიანებ და მივაბამ და ეგრე აგიტვირთავთ. წავედი აბა ბედნიერი ღამე და მშვიდობიანი ღამე ყველას. აბა რა უჭერავს გოგოს? 20 ლარი თუ 10 ლარი?